მეგობრებო, მოგესალმებით, დღეს ვიმყოფებით Buy Club-ში, სადაც გადავიღებთ დონაციის ვიდეოს, დაუდონატებთ სტრიმერებს 10,000 ლარს. და რეალურია! ეს ფული რეალურია, ხო, ზიპერ, ერთ წამი, ხო, მანახე, აი. განათებაზე შევამოწმოთ აქეთ, რა, ყველა მზად. კაჩე, კაჩე? ა? აქედან ჩანს, ხო, რეალურია? კი, კი, კი. Buy Clubs-ის Instagram-ი თუ ავა 20,000 გამომწერზე 20,000 ლარს გადმოგცემს Buy Clubs-ი, რომ დაგიდონატოთ თქვენ დამწყებ სტრიმერებს! ამაზე მაგარი სიტყვა ჯერ YouTube-ზე მგონი არავის უთქვამს რაო. ნაღდა. Buy Clubs-ი ძალიან მაგარია, ეს ფული ძალიან მაგარია, უბრალოდ ძალიან კალე ეს ძალიან ცუდად ვზივარ რა. აა, უნდა ჩავიცვო. აა, უნდა ჩავრიცხოთ ფული და გავშტები მეგობრებო აქ და პირველი სტრიმერი ვინ გვეყოლება მაქამდე არჩიეთ. დავაი. ვისთან გინდა შევიდეთ. წადი ჩარიცხე. რევაზ გზაში არ გა მაგის მეშინია მე. 81 თეთრი მაქვს კარტაზე ძმა. 10,000 ლარი და 81 თეთრი. ეს საკომისიოა, ვინც არ იცი. წავედით. რამდენი შეიტანე? 10,000. 10 тысяч ნახვი. ანუ მოდი რა პირველი სტრიმერი YouTube-დან ავარჩი მაინც YouTube-ზე. YouTube-ზე არ. YouTube-ზე ვართ ხიდაში რა. YouTube-ზე ვართ, შეიძლება არ იცოდე. ესე გამოიყურება YouTube-ი თვითონ. არხის განვითარებისთვის 3000 ლარიო, ძმა. არა მე ვფიქრობ რომ 3000 პირველივე დიდი ძალიან პირდაპირ გავუშვი 3000. არა, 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 ბევრი არის, არა. როგორ ხარ, ძმა, რას შვები? ძმა, რა შვები? ფულის გაკეთება გინდა? Not even chance for fucking rape. 350 ლარი ჯამში უღრმესი მადლობა. ბიჭო, ფულის გაკეთება ვის არ უნდა გენაცვალე. 350. კი და ყურსასმენი შუაზე გადალეწე. დალეწე შუაზე გატეხე, დალეწე, დაგვანახე მეტი აგრესია. კაი, გადადიდე. 350 ლარი ჯამში უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ოპა! მიდი! ხნის გარეშე უნდა ვითამაშო და I'm not gonna give him the can't ო, პეპერიტო! რისგან არის გაკეთებული? აჰა. ხედავ? კლავიატურას მიაყოლე და დღეს დაისვენე. არა, კლავიატურაც მიაყოლე და დღეს დაისვენე და გელოდებით Buy Clubs-ის შენობაში. იე? იქიდან შეიძლება ესე გვანახებენ და ეს თითი არ მინდა რომ ჩემ ტრაქში აღმოჩნდეს მერე. თავისი აი ესე რა. აუ, აუ, თან ასწრებს. ხო, დააჭირე. დააჭირე, დააჭირე! არ დააჭირო, გეხლა. 350 ლარი ჯამში უღრმესი მადლობა. კლავიატურა მართლა ძალიან ცოტა ისეთია, რევაზ. ნახე? მეტა მეტა. გინდა მობილური დავამტვრიო რევაზ? რა ტელეფონი აქვს? რა ტელეფონი აქვს? რა ტელეფონია? რა დაუწერე ბიჭო? ტელეფონზე დაუწერე კი? ჩემ ბიჭო, გამოდი მალე ვითომ ჩვენ არ ვიყავ. არა, არ დაამტვრიო! არ დაამტვრიო! არ დაამტვრიო ტელეფონი. ჯერ არა თქო, მოვიფიქრებ თქო, თორე აქედან ბიჭები, Buy Clubs-ის ბიჭები იყურებიან თქო, ძმაო და პრობლემებს თუ შეგვიქმნით თქო. მალე შემიჯერ და შევედე. მალე ბოლოს მოიცა ვფიქრობ ძმა. ვიღაცა ტელეფონს. მოიცა, მოა! აქენა მოიცა. დავამტვრიო ტელეფონი? არა, არა. იმენა Buy Clubs-ისთვის და თქვენთვის გავაკეთე. აი, ხედავ. კაი, ასაც ურიცხავთ და კლავიატურაც მიაყოლეთ თქო რა. ტელეფონი ისეთი თემაა რა, არა რა. რევაზ, გენაცვალე. ეს ის არის, რაც ჩვენ ველოდით. ო, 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 ტელეფონს ამტვრევ! მუხლი უნდა ვიხმარო. არა, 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 არა. აუ, გაუ დაამტვრიო. აზრი არა. ჩვენ არ გვითქვამს, მაგ ჩესნები ვართ, დაჟე ნებისმიერ საკითხში რომ მოგთხოვონ. აი, ბლა. როგორაც არ უნდა მოგთხოვონ. აი, ბლა. შეიძლება ხე კლავიატურაც მიაყოლოს. გავუშვათ როცა კლავიატურაც მიაყოლეთ თქო. მიდი. ეხა უყურე. 350 ლარი ჯამში უღრმესი მადლობა. ხო არის ტელეფონი. ტელეფონის დამტვრევა არ გინდაო და მაგ ეს არის ყველაფერი ძმა. ვერ ბიჭო მეტალი ეს დედა მოთხ. მუხლი მოგითხრა და ჩემი აუ რა კაცია. რევას არ ტყდება. აუ ამ საუნდზე რამე ტიკტოკები მოხვდები. ოპ! ვა! კომპიუტერი ეკრანი გატეხა ბიჭო! მე ბალგარკა შეხვიდა ეხლა თუ გავჭრიში. აღარ გინდა ოქრო კაცი ხარ. კიდე ტეხავს ტელეფონს, ბიჭო. სანამ მაგას მიწერს ეს შემა იმასაც მიაყოლეს მგონი პროცესორსაც. დედა იტი რა ეს აღარა იცი. ჩანს კანე. დაატიტი მადლობა. მოდი უკვე. ესე მართლა არასდროს არავის არ გავუხარებივარ და რავი, კაროჩე რა ყველაფერი კარგი საუკეთესოს გისურვებთ თქვენ საქმეში ბაიტლაბ. კატაკატაში უნდა გავასრულო ჩვენი ძმა. აი კაცი. რამდენ გამომწერზე არის? 1600. 1400 გამომწერს და აქ ამონათდება ლაქის არხი. კი, აი აქ არის ლაქის არხი და გამოიცავთ. აუცილებლად, ვისთანაც შევალთ, აქ არის? აუცილებლად. რავი, უღრმესი მადლობა ბიჭებო, ეს გული ჩემგან, თელავიდან, კახეთიდან და თელავში თუ მესტუმრებით ძმაო, კარგი კახური ღვინო და კარგი კახური მწვანე ჩემზე იყოს კიდე. აუცილებლად ჩატში ვისთანაც შევალთ და მათ შორის ლაქისთანაც უნდა ვთქვათ, რომ 20000 გამომწერზე უნდა ავიდეს ბაიტლაბსი 20000-იანი დონაციისთვის, თუ შეიძლება რომ ესეც დაუწეროთ ლაქის და არა მარტო ლაქის, ყველას. ქიმერ არის ერთადერთი კაცი, ერთ-ერთი კაცი ძალიან ცოტა ადამიანისგან. ჩვენ ეხა აქ Ride Guys-ის ბიჭები ვართ და რავი, ყველამ ვიცით, რომ ქიმერა იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ეს Ride Guys-ის წარმატებები გვისურვა, გვერდში დაგვიდგა, გამოჩნდა და ქიმერას, რა ვიცი, Ride Guys-იდან სხვანაირად ვცემთ პატივს რა და სხვანაირად დავაფასებთ. ბევრს არ გამოუხატია მსგავსი კეთილი სურვილები, კარგი სურვილები, შეიძლება გულში იფიქრეს და ღმერთმა გაუმარჯოს, მაგრამ ვინც გამოხატა ერთ-ერთი იყო და ზოგადად გვიხარია ძმაო, მოდი ესე ვიტყვი, ჩვენც ისეთი ხალხი ვართ, რომ აქამდეც და მომავალშიც ყოველთვის ვიყავით სხვა იუთუბერების გვერდში. კარგია როცა იგივეს იღებ რა, მაგრამ ნუ რაღაცა ვარიანტში ცოტა ნაწყენებიც ვართ. კი და ამიტომ ქიმერას ესეთი გვერდში დგომისთვის 50 ლარი! სადამდეც დრო გქონდათ, დაგეწერათ კომენტარი Ride Guys-ის არხზე. გავუშვი? უშვებ ეხა. მოცადე ორ წამს. ოპა! ხო არა, ღარბაო? როგორ ხარ ქიმერო? ბაიტლაბ შემოვიდა და რევაზე. ძალიან დიდი მადლობა. კარგად, კარგად, თავად როგორ ხარ? აა, უბრალოდ მოვიკითხე, არაფერი არ მიკითხავს? არაფერი. არა, არა, არაფერი. აა, მეორე 50. რევას, შენ ის 500 არა თუ გააკეთე. ის სტრიმი ხო გახსოვს? მე და ზიპომ რო დონაციები დაგაყარეთ და ხან წარბი რო იპარსე და ხან რა დრო იყო რატი ჩემი? გახსოვს? სხვამაც რო გაიმეორეს ეგ ყველაფერი არ გინდა? აბაროტში. შენი სახელით, ხო? მინდა კი. ჩემი კი მერე. დაადიდე, გელოდები. გაიცა. მიდი. დამაჭერი. წავიდა აბა. კაი. რა დაგაჭერი? გამაგზავნინე. აა, ამსმენ. 500 ლარად მასან წარბს აიპარსაო? რას იძახი ბიჭო? ბა ახლა დავიწყე რომ გამეზარდა. ეხა გაიზარდე. ჩემმა შეყვარებულმა გადაწყვიტოს. ჩემი შეყვარებულისთვის ვაგროვებ კომპიუტერის ფულს და რავი ძალიან დამეხმარება რა ეგ 500 ლარი და რავი დავაი რა მე ხოდზე ვარ. ნინი შენ უნდა გადაწყვიტო. კაი. ორივე წარბის აპარსვა და თმა 1000 ლარი. თუ თანახმა ხარ. ე მალე ამოვა რა და მალე ამოვა ბოლოს. კი ფშხილებში მალე ამოვა. მიდი. ჩემი აზრით შეყვარებულისთვის უნდა წავიდეს ამ ყველაფერზე ქიმერა. კარგი, გადადით ეხა იქით. მოიცა. ემზადება. სად მოიცა ბიჭო! მოდი აქ. დაბრუნდი. კი ვერ მოდი. არა, თავ შეყვარებული. არა, რაღაცა აი. ოპა, დონაცია კიდე. წარბი ხო? თითო წარბი. აუ, წარბზე რამდენ ხანს ჩალიჩობდა, იცი, ჩემი შეყვარებული რომ ამ დონეზე მოსულიყო. კირის თუ. მე დადებათა. აი კირის შეყვარებული ბიჭო. ნინი გვაპატიებთ ხო? ჩვენზე ცუდი რამე არ იფიქრო. ძალიან სიბოროტეა. რა აი მე რამდენად ჩვება? დაიწყო ჩემ. 500. 500 პირველი ისე. საღოლ ქიმერ, საღოლ. აი ნუ ტირი ხარ გოგო, ამოვა ისევ. ხო, რო ვაწყრა რა ამოვა. ამოვა. შეყვარებულის გამო რას არ გააკეთებს კაცი. დავიტოვო ესე? რა სიტყვით აბა? არა, არა, არა. ჩემი! არა. ვიღაცამ ეგრე დაიტოვოს და 1000 დაუდონატეთ რა. 500 უდონატებ? მაინც არ დავუწერო, არ დავუწერო, უდონატებ. დაუდონატე. მერე მიყვარხარ, მაგრამ ძალიან მენანებ. ძალიან საყვარელი. მე გადაგიდე თავიდან გააზრდები. ესე დავიტოვო. ბრავო, ნამდვილი სტრიმერი ხარ, ორივე წარბი პლუს 1000 ლარიო? არა კიო. ნინი. ჯიგარი ხარ და მადლობა ბაიტლაბს. ნინი. გადი აქედან რევაზო. გადი აქედან რევაზო. მეგობრებო, ძალიან ბევრი გულები დაუწეროთ კომენტარებში. აუცილებლად. ნინის ქვია ხო? ნინის კიმერა შეყვარებულს. რევას. რა ვქნა, ჩემმა შეყვარებულმა უარიო. ძალიან დიდი მადლობა დონაციისთვის რა. ბრავო, ბრავო ქიმერა. ბრავო. ერთი 200-იც რომ მივცეთ გული მიკვტება ძმა. მიდი დავაი. მოდი რა გაკეთე, იცი? ჰა. 500 ლარი დაუდონატე და ეს ნინისო დაუწერე რა. კაი. რა გავაკეთე, ესე ვარ მაგადის ნომერი დაიდოს. ეს პირადად ნინის XD XD. всё, ხო. შემდეგ ვიდეოსთვის ძმა. შემდეგ ვიდეოსთვის. შემდეგ ვიდეოს. ძმაო, ის გოგო ცუდად არის უკვე, რატი მალე თუ არ გავაგზავნებ. ჩუ ჩუ ჩუ. აღწერაში არის Byte Labs-ის Instagram-ი, გადადით და გამოიწერეთ აუცილებლად. აუცილებლად გამოიწერეთ. გავუშვი, ნახოთ აბა თუ გაუხარდება ნინის. ეს პირადად ნინის ბოდიში გვიყვარხართ Bright Guys-ის და Byte Labs-ის ბიჭებისგან 20,000 follower-ზე თუ აბა Byte Labs-ი 20 კ ლარს მოგცემენ შემდეგი ეპიზოდისთვისო. ბრავო, ბრავო მეგობრებო, აუცილებლად გამოიწერეთ Bright Guys, გამოიწერეთ. მადლობა, მაგრამ დაგალგავ. გამოიწერეთ ეს ახალი ერაა, baby. რას გავხარ? მოიცა, ეხა უყურე, ეხა უყურე. ბიჭები, ეს ნახეთ ვინ სტრიმავს. ჩვენი ძმა, ჯან ზაზა. ზაზა, მეგობრებო. ეს ხო იცით რომელი არის? რომელი არის? ჯან ზაზა აკეთებს ეხა მარათონს და უნდა თქვას მილიონჯერ ნიკა TMG და 250,000 ჯერ თქვა 8 დღეში. 60 წამში. ხო. რამდენჯერაც Byte Labs იტყვის, იმდენ იმდენი ხუთი ლარი, ხუთი ლარი, ხუთი ლარი, დავაი. ზაზა, გამარჯობა. გიკავშირდებით Byte Labs-იდან. რამდენჯერაც სიტყვა Byte Labs იტყვი. თან ბიჭო, ძნელი გამოსათქვამია. და არა. ნიკა TMG, ნიკა TMG. მუღამი მაქვს, მუღამი მაქვს. რატის ბარი უფრო ისე არის, ანუ ადვილი ბიჭო, მუღამი. ზიპერა, ზიპერა, ზიპერა. ნიკა TMG, ნიკა TMG, ნიკა TMG ყველაზე ხარ. გადადით იმაზე უშვებ დონაციას. ნიკა TMG, ნიკა TMG, ნიკა ანუ უკვე მუსიკის თემაში ჩასვა. არ არის ჯერ 6-7 რატომ ატყუებთ? 6-7 like იყო პირა ზაზა გამარჯობა გიკავშირდებით Byte Labs-იდან რამდენჯერაც სიტყვა Byte Labs იტყვი 60 წამის განმავლობაში იმდენჯერ 5 ლარს დაგიდონატებ Instagram-ზე გამომპყევიო. კაი დაიცა ორი წუთი ისა 650 ავალ რა და მერე გადავითვალოთ იქიდან ორი წუთი ნიკა TMG ნიკა TMG ნიკა TMG თან თქვა, თან თქვა, დაიცა 3 Byte Labs-ი Byte Labs-ი Byte Labs-ი Byte Labs-ი Byte Labs-ი 500 ლარამდე ავალ. 500 ლარამდე ავალ. კი. რამდენი 100 ჯერ თქვა უკვე. 100 ჯერ 500 ლარი აქ უკვე. 110 ჯერ. ეგ არის. 120 120 120 გადამრავლებული ხუთზე რა. 600 ლარი. всё, დაუწერეთ, გვიყვარხარ გულში, გააგრძელა. გააგრძელა ნიკა TMG ნიკა. მოიცა, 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 რეაქცია ვნახოთ. აა, დააბრუნა ნახე ის და იქიდან ევიძები. გავუშვი. ოპა 600 ლარიანი დონაცია ძმა ხო რა და ჩემი ჰოლი აი რა მადლობა მართლა რა ვიცი. მადლობა ელსით და რა ვიცი Byte Labs-ა დაიცა არ თან ვარ ვიცი. გენაცვალე ზაზა. ბრავო ზაზა. ზაზა, ძმა ხარ, ზაზა. ხო შემდეგ ზე. წავედით შემდეგ თან. მგონი ეხა ვიდეოს რაღაცა გამოგვიგზავნეთო, რაღაცა რესტორანში ხო, ეს ბიჭია? კი, კი, ეგ არის, ეგ არის. აუ იცი რომ რესტორანში გამოვშვი ზიპერ? ნიკი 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 ნა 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 მეგობრებო, მოკლედ დავუწეროთ ესე ეგ გაუმარჯოს. გაუმარჯოს. შეგვიძლია გაუმარჯოს ძმებს. აი ესე გაუმარჯოს რა. თქვენში შეგვიძლია ინვესტიცია ჩავდოთ. გადადი ნიკუშ იმაზე, გადადიდე. არ გავიდეთ მოსაწევად? რა მოსაწევად ბაბუ? წავიკითხო. კლავიატურა მაუსი და ყურსასმენი სხვამ დაამტვრია, თქვენ რას შემოგთავაზებთ? მონიტორი და 200 ლარს გაჯახებთ შინაურობაში. მონიტორი და 200 ლარს დაგატაკებო. 200 ლარი და მონიტორი? დავაი მაგ დედაცმა. Byte Labs-ის Instagram-ი გამოიწერეთ და ტენე, საკაიფოდ ტენეთ. თითქოს ვალი ქონდა თქვენი. აი ბიჭო, ვერ მოვასწარი, ხედავ მაგ სიტყვამდე. მაიცა, მაინც დონაცია გვაქვს, ხო? ჯერ არ აუ, დაარტყა. მოასწარი ჩემი კაცი. ხო არა. არა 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 ჯერ ფული ნახე იქნებ არ გირიცხა. ვა! რატო ვარ და? Channel LC ByteLabs 300 ლარი Byte Labs-ის Instagram-ი გამოიწერა და ტენე საკაიფო ტენე თითქოს ვალი ქონდა თქვენიო ხალხო 300 ლარი. ეხა შიკატულკის ფულს არ ვიცხავთ ბოზიშვილი. ეხა ეხა შპაკლიოვკა და რაღაცეები მაგრა ყელზე ყიდია. სტუდია გავაფუჭეთ მაგრამ. ვა! სტუდია გავაფუჭეთ. კედელი მეთქი და მეწერა. კიდე. კიდე კარგად. აუ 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 სანამ 500 ლარი მოგთხოვეს დამატებით მონიტორს გავედი. ვაიმე ვაიმე დამოუტყნა. აუ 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 ამის ვალი ჩემ მტერს ქონდეს ნახე რა უტყაფი რა ხდება. რაღაც ძალიან მონიტორ ვალზე ნახე როგორ მოქმედებენ? ამათ ვალი ჩემ მტერს ქონდეს. კაი კიდე არა, ვინმეს ვალი რო გექნება, უნდა რაღაცა პირადი ის ქონდა ჩაურიცხე თუ ურიცხავ. ვურიცხავ ძმა, ჩაურიცხავ. მალე ჩარიცხე აქ არ მოვიდეს რომელიმე. აღარ ჩვენ. აი ნახე სიგანე. ოქრო კიდე 100 ლარი დამიმატეს. მადლობა ძალიან დიდი Byte Labs და რეზის გამოვიწერეთ რეზის არხი აუცილებლად, დააფოლოვეთ Byte Labs-ი Instagram-ზე, ცოტა ხანში გათამაშება ექნებათ. საგზურებს ათამაშებენ და ბევრ საინტერესო რაღაცას და რავი, იმედია საგზურებს მე მოვიგებთ რა. სად არიან? გრიგოლ, სტუმრები სად არიან? რატო არ იმას და რა უცებ ჩამოკრა უბედურების ზარმა. ოპა, სტუმრები ბაით დოთე ბაით It's stand sit down challenge waiting you waiting challenge. Money challenge money talks. Okay. Just here, okay? 짜 짜 짜 짜 짜 짜 ჩუ ჩა ჩა ჩუ ჩა ჩა ჩუ ჩა ჩა გოგოს ხელი გადახვიე ისე რომ არ შეიმჩნიო თან. გავუშვათ 50 ლარი მეროვასთან. Three times, I think, or maybe four. Ის დონაცი ნიკა გოგოს ხელი გადახვიე ისე რომ არ შეიმჩნიო თან არ უთარგუნო დანარჩენი გავაგრძელებ. Okay. მართლა რას ხნაში როგორ ჩავ? მართლა ხელს ხელი Let's make it right there. 400 ლარი და ესპარინგონ რა. 400 ლარს. ერთ წუთია სპარინგში. დაგიდონატებ თუ ერთი წუთი ესპარინგები მაგ გოგოს აშკარად და მოგებულ ცალკე 200 ლარს ვჩუქნით. და მოგებულ ცალკე 200 ლარს ვჩუქნით. დონაცია იყო 400 ლარს დაგიდონატებთ თუ ერთი წუთი ესპარინგები მაგ გოგოს აშკარად ვარჯიშობს და მოგებულს ცალკე 200 ლარს ვჩუქნით. Joking fight. Okay? Let's go. Oh, let's go. Let's go. Okay. Do all. Let's go. I'm ready. არ ვიხდი თამაში. I'm ready. მე ველოდებოდი რომ რეი მისტერიოსავით დაიცა, დაიცა. არა, ამაში ფულს ვერ გადავიღებ. არა, ეს რა სპარინგია იჭიდავენ, მაშინ არ ვიხდით მეთქი. არ ვიხდით ფულს ამაში. Come on. აა, ერთი წუთი დონაცია იყო, სტოპ, სტოპ. ეს სპარინგი არ არის ძმა. 1 2 ფასტ! არა ბიჭო. სახე. არა, არა, ინდობს, ინდობს. ეხა ის არ აი ეს 200 ლარი. მიდი, მიდი! ნატია, მოკუტე! მოკუტე! გათაფეშ. არა. ოპა! ბაიტ ლაბსის ინსტაგრამი გამოიწერეთ და 30 ლარ 20000 გამომწერზე 20 კაცს მოგცემენ დასადონატებლად. 300 ლარი დარტყეს, მთლად კაი არ იყო, იმყოფინეთ ბაიტ ლაბსის ინსტაგრამი გამოიწერეთ. მაინც რა მილო რო Following იცოდე. Byte Labs, baby. ოი ბლა! რევაზ, რამდენი ხანია ისე დონაციის ჩელენჯებს აკეთებ? დონაციის მე რამდენი ეპიზოდი არის? მესამე. არა. მეორე. არა, ამის მე მახსოვს დაჟე YouTube-ზე მგონი არც ვიყავი, ეს რო აკეთებდა რაღაცა ხო, მე-6 თუ მე-7 ეპიზოდია, 6 წელს უკან მე დავიწყე. მიდევს ორი. ყოველ აი, კოპიტო. გაუმარჯოს ძმაო, ყოველ ბრო. ჩუ? LC? ჩუ, ო! ციპე, სად ხარ ძმა? ნიკა აქ ხარ? იქნებ. აქ ვარ? სხვათა შორის აი დონაციას. ეს ვიდეოებზე წერდნენ. როგორც ნიკა აქ არისო? ხო, არ ვიცი რა, აი ეხა სადაა. გაეცი პასუხი რომ აქ ხარ. მეგობრებო, აქ ვარ. მე დღეს მოტეხილი ფეხით ვარ მოსული რევაზას ვიდეოში, აი კასტილი რომ შემომაწოდოთ რითი მოვედი რა. აი ამით ვარ მეგობრებო დღეს მოსული, ნახეთ. და ანუ კატანის ნომერად ეს აქვს ეხლა რა, ანუ ეს მოვიდა! ვაიმე, რამდენი ერთად ჩაიცვა? ჩემი კაი. დაგინდა, რამდენი დაუწერე? 50, არა, 100 დაიწყებაო. დონაციის მერე 100 დაიწყებაო. 100 დავიწყოთ რა. დაიწყო. ჯანდაბას, ცდი. ბიჭო, ანუ ერთი ქეი რომ მიგებ 1000 კაფ კაფ. დავაი. ერთი? ერთი. ჩემი ერთი. ბიჭო! ორი? სამი! აი ისე დავუბრუნდი. ვერა, თუ კი? აუ, არ ვიცი, ეს აღარ იქნება. ნუ მივცეთ ამას. არა მაიცა? არა, არა. აჰა, აი. აი, აი. აჰა, აი, გაიხია, მაგრამ დააგვიანე, გახია. უკან მესის მაისური რომ გაქვსო, თან მიაყოლე ჰალა მადრიდო, ესე თუ ჩაიცმევ და გახევ, არა, 700 ლარს გირიცხავ. მაგას მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მაგას არ გააკეთებს ეგ ბიჭო რა. აუ, მადლობა ძმა. მესის მაისურს თუ ჩაიცმევ და გახევ 700 ლარს გირიცხავო. ოპა! რა ძარა? ჰალა მადრიდ! შევხედო. აა, გააყოლა მაგარი კაცია. არ უნდა ეგ. აა, ეგრე! რო გავიკეთო შეგიძლია? ეგრე! მე გავაკეთე. ა მესი არ ყვარებია. არ, მესი კი არ ყვარებია, ნამდვილი გულშემატკივარი არ ყოფილა. მესი კაია, მაგრამ წავიდა. ოპა, 700 ლარი. 500 გიმატებ და წარბი. კაი ხარ ერთი, მადლობა. გიმატებ ცალი წარბი ავიპარსე ბოლომდე. და უთხარი რომ ბაიტლაბსის ინსტაგრამი გამოიწერონ და 500 ლარს გიმატებ, ცალი წარბი გაიპარსე ბოლომდე. გავიზავს. არა ჯანდაბას. იპოვე! ეგ არის! მე ხშირად უნდა ჩავ. არა, ერთი პარსავს. ჩემი დედა. ტაში რა უყარი. კონტენტი. აი ეს კაცია ძმაო, სტრიმერი, კონტენტ კრეატორი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება. მაგარი კაცი არის ძმაო. ბიჭო. ბაიტლაბსისგან ეს საჩუქარი ბიჭებმა გადაწყვიტეს, რომ 1000 დავადონატო, 500-ის მაგივრად. შენ მაყურებელს გამოაწერინე ბაიტლაბსის ინსტაგრამი. და საღოლთხვეები ბიჭებო, იმენა მაგარ საქმეს აკეთებთ, რომ ესე უდგახართ YouTube-ს და ზოგადად კონტენტ კრეატორებს რა, სტრიმერებს, მაგარი ხალხი ხართ, ბრავო. გულები მეგობრებო, კომენტარებში გაუსპამოთ ბაიტლაბსს და არ დაგავიწყდეთ 20000 გამომწერზე თუ აბა ბაიტლაბსის ინსტაგრამი, რომელიც ამონათდება და თან აღწერაში არის. 20000 ლარს დაუდონატებენ ბიჭები, მეც აქ ვიქნები ჩვენს კონტენტ კრეატორებს და აუცილებლად გამოიწერეთ. გაუშვი! ეხლა გაგიჟდება. არ ვიცი, არ თათას უყურეთ, არ ელოდება. ოპა! 1000 ლარი ჩემი. ბაიტლაბსის ეს საჩუქარი ბიჭებმა გადაწყვიტეს, რომ 1000 დავადონატო მაგივრად ჩვენს მაყურებელს გამოაწერინე ბაიტლაბსის ინსტაგრამი წარმატებებიო მადლობა. აა, წარი. ჩემი კაი მასკა მოიხსნი? მოიხსნი. კაი მოიხსნი, აი აი, ეხა უყურე. მოემზადეთ ეხა. ლომი არ გამოვტოვოთ ძმებო. არ მინდა რომ დავიბლოკო. ლომი არ უნდა გამოგრჩეს მართლა. მასკას გავიბლოკავ და ხო არ გამოვტოვო. ჯერ ერთი ვარდი გავუშვი. ერთი ვარდი გავუშვი. ჯერ ვარდი და რეაქცია ვნახოთ ვარდზე და მერე გავუშვი ლომი. სო, ვაჭერ. ვაჭერ, სო. გავუშვი? ოპა, მადლობა ძალიან. აი, ეხა ლომს უშევ და დაარეფრეშე. მზად ხარ? მიდი. დაარეფრეშე. მიდი. აუწი ხმას. გვარად. რაც? აუ რა მაგარი კაცია. უსმინე, უსმინე. გაუშვი კიდე რაღაც გაუშვი, არ ვიცი რა გაუშვი. კიდე უშვებ, არ ჩერდები ძმა. ყურე. არ აღარ უყურებ ძმა. ცუდად არის. კიდე უყურე. რომ მოვიდნენ მაგრად გამიხარდო მეთქო. და იმენა ტიპები შეემიფრე ძმა. რა კაცია. საულეს. მაგარი კაცია, მაგარი კაცია, ერთი კაი ტაში ვალერიკე. ძმა ხარ და გულები, ძმა, გულები, მაგარი კაცია. გამოიწერეთ ჩემი არხი და არ დაგავიწყდეთ. Instagram-ზე გამოიწერეთ ბაიტლაბსის გვერდი, იმიტომ რომ 20,000 გამომწერზე, როგორც კი ავა Instagram-ზე ბაიტლაბსის ოფიციალური პეიჯი, 20,000 ლარს გადმოგვცემენ, რომ გადავიღოთ მესამე ნაწილი და გავახაროთ ბავშვებიც, კონტენტ კრეატორებიც, ბიჭებიც და ასე შემდეგ. და ამასობაში კიდე ერთი ინფორმაცია შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, მალე მივევალ არხზე, ექნება ძალიან დიდი და გრანდიოზული გათამაშება, სადაც თამაშდება საგზური, სად არ ვიტყვით, iPhone 17, 50 70 ვიდეო კარტა და სპონსორი გახლავთ მილობა სტრიმის Byte Labs-ი. ამიტომ ყველაფრის სულის დარწმუნებული არის Byte Labs. დარწმუნებული ვარ, მილოვას პირველი სტრიმი ნახეთ, სადაც მანქანა გათამაშდა. აი ზუსტად ეგეთი ვაიბის მეორე სტრიმი იქნება აც უკვე Byte Labs-თან ერთად. სულ დამავიწყდა. რაით გაისიც გამოიწერეთ მეგობრებო, იმიტომ რომ იქაც სასწაული გელოდებათ. ყველაფერი იქნება ახლა. ჩვენ ეს ხუთი. ეს ხუთეული, რომონც ბარაკუსში. გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა Byte Labs, უღრმესი მადლობა ბიჭებს და შემდეგ შეხვედრამდე! ეს კი გახლავთ ჩვენი TikTok ედიტორების გამარჯვებულები, გამოიყენე ჰეშტეგით NewLC9 და მოიგე გარანტირებული პრიზები. წარმატებები! ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ LC სტრიმების არხი, ლინკი ვიდეოს აღწერაშია.